დღეს რასაკვირველია ჩვენი სასაუბრო თემა იქნება სანქციები. ჩვენ ვიცით, რომ გვადევს ბრიტანული სანქცია. პატივია, ძალიან დიდი მადლობა და უფრო შემართებით, გაორმაგებული და გაათმაგებული ძალით განვაგრძობთ ჩვენ საქმიანობას. ჩვენ გვეუბნებიან, რომ თქვენთან რახან ჟღერდება კრიტიკული განცხადებები, მოსაზრებები, ჩვენთვის მიუღებელი განსხვავებული აზრი, ამის გამო ჩვენ თქვენ დასანქცირებულთა სიაში შეგიყვანთ. კოლონიალისტური ისტორია არ ასვენებთ, მაინც იგივე უნდათ, როგორც რაღაცა იქ მანამდე მესამე სამყაროს ქვეყნებს ექცეოდნენ. ამ ადამიანმა ერთი მარტივი ჭეშმარიტება ვერ გაიგეს, რომ ბიძინა ივანიშვილი მას შემდეგ რაც პოლიტიკაში შემოვიდა, მისთვის სავაჭრო თემა არასოდეს არ იქნება საქართველო. კვირას 21 საათსა და 30 წუთზე ევროპის დაისი. პოსტივის ეთერში.